ნებისმიერი ბრალდება, რომელიც კეთდება წინასაარჩევნოდ დაუკავშირდება ძალადობის გამოყენების შესაძლებლობას ან მის წინასწარმეტყველებას საჭიროებს ყურადღების მიქცევას. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში თავისუფალი დემოკრატების ლიდერის განცხადებას ასე პასუხობს. ჯონ ბასის თქმით, კონკრეტულ საარჩევნო ციკლში და დემოკრატიულ საზოგადოებაში ძალადობის ადგილი არ არის და ძალადობრივი გარემოს შექმნის პროვინციისათვის ყველა მხარემ შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა უნდა უზრუნველყოს. ელჩი ყველა მხარეს მოუწოდებს პასუხისმგებლობით მოეკიდოს ამ საკითხს, არის საუბრო ისეთ ბრალდებებზე, რომლებიც არ იქნება ფართო საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი ფაქტებით გამყარებული. ამავე დროს საქართველოში შეერთებული შტატების ელჩი საკუთარ განცხადებასაც განმარტავს. ჯონ ბასი აღნიშნავს, რომ სოციალურ ქსელ ფეისბუქით გავრცელებული მისი კომენტარი კონტროლის პალატასთან დაკავშირებით ყველა პარტიამ ნათლად ვერ გაიგო. მინდა განმარტო ის გარემოება, რომელიც უკავშირდება ჩემს განცხადებას. ეს კომენტარი ეხებოდა კონტროლის პალატის პასუხისმგებლობასა და უფლებამოსილებასთან დაკავშირებულ წინააღმდეგობას. ის გამოწვეული იყო ინფორმაციის ნაკლებობით, რომელიც გვაქვს და იმით, რომ არ არის ნათელი პასუხისმგებლობა და უფლებამოსილება, რომელიც აქვს კონტროლის პალატას კანონის ამ მოთხოვნების აღსრულების დროს განუცხადებს და ელჩმა ჟურნალისტებს ვაზიანის სამხედრო ბაზაზე. მისი ვეთქმით, საქართველოში ხშირად არის ხოლმე პოლარიზებული პოლიტიკური გარემო და საზოგადოებას უჩნდება სურვილი იყოს უფრო მეტად ინფორმირებული პასუხისმგებლობის შესახებ, რომელიც აქვს ამა თუ იმ ორგანიზაციას, რაც საბოლოო ჯამში არჩევნების სამართლიან გარემოში ჩატარებას უკავშირდება.